აუცილებელია ძირეული ეკონომიკური რეფორმის გატარება. დეპუტატი მერო პეტრო. თუ მოვა შეგეძლოს უპასუხოთ ამ კითხვაზე, ანუ აჩვენა საკმაოდ მაღალი ხარისხობრივი წისვლაც. ველაზე ნახლად რასაც შეუძლია დახატოს ქვეყნის სურათი რიცხვებში გამოხატული, ეს არის ბიუჯეტი. ბიუჯეტი ეს არის სარკი. ბიუჯეტი ჩვენ გინდა გავიგოთ ქვეყანაში არსებული ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა, სად ვიყავით, რა გავიარეთ, სად მოведით და სადაც მოведით, რამდენად სახარბიელოა ეს. ანუ ბიუჯეტი დანახული საქართველოს ისტორიაა, ეს რასაც ახლა ჩვენ ყვებით. ოცდაათი წლის წინ ეს ის პერიოდია საქართველოსადის, როდესაც საბჭოთა კავშირი დაშლილი არ არის. საქართველოს უკვე გამოცხადებული აქვს დამოუკიდებლობა. ჩატარებული აქვს პირველი საპარლამენტო არჩევნები მრავალპარტიული. საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოა, დე-ფაქტო ის არის საბჭოთა კავშირის სისტემაში. იცავ ანუ ყველა ეკონომიკური, ფინანსური და ყველა კავშირებით და მათ შორის პოლიტიკური კავშირებითაც ის შეება საბჭოთა კავშირის სისტემაში. საერთაშორისო სამართლის სუბიექტად გაეროს აღიარებული არ ყავს ჯერ და ეს პროცესი მიდის. თქვენ მოგესწრებათ და კავშირებით ხო გაქვს გადაწყვეტილება მიღებული უკვე სესიაზე იყო, ხო? მაგრამ ეს ვერ მოხერხდება, ჩვენ ძალიან ასო გვინდოდეს საკუთარ ფულს ჩვენ 1-2 წელიწადში ვერ შემოვიღებთ. აქედან გავხსნარე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ. არა, მე ვამბობ ამოსავალს დებულებებს, რომ მონეტის ინფლაციის ტემპი გაგრძელდება. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს, როდესაც ინფლაცია მატულობს, როგორ უნდა მოიქცეთ ჩვენ. საქართველოს 50 წლის განმავლობაში გაიარა მრავალვალუტიანი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი. ჩვენ მოვესწარით ბიუჯეტს, რომელიც იყო შედგენილი საბჭოთა კავშირის მონეტებში. ჩვენ ვთვლით, რომ სახელმწიფო ეკონომიკაში უნდა ჩაერიოს, იმ ზომით, რომელიც აუცილებელია ქვეყნის ერთიანი პოლიტიკური და სოციალური ეკონომიკური ინტერესების დაკმაყოფილებისა და სამეწარმეო საქმიანობის განვითარებისათვის. სახელმწიფო მონოპოლისტური სისტემის ლიკვიდაცია ძალზე მნიშვნელოვანია, მაგრამ იგი პრობლემის მხოლოდ ერთი მხარეა. არანაკლები მნიშვნელობა აქვს ისეთი ეკონომიკური სისტემის შექმნას, რომელიც პასუხობს ადამიანთა მოთხოვნილებებს. ასეთად სოციალური საბაზრო მეურნება მიგოჩნია. პრიორიტეტი ამ დროისათვის საქართველოში იყო არა ეკონომიკა, არამედ დამოუკიდებლობა. ანუ თვითონ ეკონომიკური სისტემა რჩებოდა საბჭოთა კავშირის, ყველა დიდი საწარმო, რაც არსებობდა საქართველოში, იყო საკავშირო დაქვემდებარების, ანუ ერთიანი საბჭოთა კავშირის საკუთრებაში. მოხდა მისი გადმოცემა, დაიწყო ეროვნული ბანკის კანონმდებლობის შექმნა და მისი გამოყოფისათვის მცდელობა, ერთი ორი ობიექტის პრივატიზება, მაგრამ საქმე ამას პრინციპში არ გაშორებია. Вы знаете, что я приложил все усилия, чтобы не повысить цены на хлеб, и это было требованием общественности. За что я был, в общем, меня критиковал бывший премьер-министр Сигуй, по сей день он это объявляет моим, так сказать, моей главной виной. Вы знаете, что мы находимся пока в экономической изоляции благодаря центру и в экономической блокаде. 25 декабря 1991 წლის, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა ყველასათვის და არა მარტო იმ რესპუბლიკებისათვის, რომლებიც იბრძოდნენ. დეკემბერს საქართველო შეხვდა სამოქალაქო ომით. 93 წლამდე ბიუჯეტის ურთიერთობა წესრიგდებოდა საბჭოთა კავშირის კანონებით. და კანონების წესრიგი ფაქტიურად დაიწყო 1995 წლიდან, როდესაც მიღებული იქნა კონსტიტუცია. ბიუჯეტი მაშინ არ არსებობდა. ეს იყო ბუღალტერია, არსებობდა ფინანსთა სამინისტრო და ასე შემდეგ. მაგალითად, თქვენ 92-93 წლის
ბიუჯეტში, ну, საბიუჯეტო ჩანაწერებში ვერ ნახავთ სამხედრო ხარჯებს. ამ დროს მიდიოდა ოპერაცია აფხაზეთში, ხო? Место гибели самолета Су-27, принадлежащего российским воздушным вооруженным силам. Иго ადამიანები, иго ქარხანა, иго პროდუქტის წარმოებელი, იყო ადამიანები, ვისაც ეს პროდუქტი ჭირდებოდა და ამ პროდუქტის მოხმარება ვერ წარმოება ვერ ხერხდებოდა. რატომ? არ იყო ფული. ფული ფიზიკურად არ არსებობდა. გამოდანილი ვალინკა მაღაზიდან გამოყოლა 2 მანეთი მივეკითხა, ხო, 200 მანეთი. რა ბავშვის ვალინკა? მასაკ ეს ფაბრიკა? 200 მანეთი ბავშვის ვალინკა? არა, ვალინკა, თავობა ჩემო, ნახე ვალინკა. არა, სორია, გადაშვი ვალინკა. ეს არის თავობის ნაკარი. დაიდვას მაღაზიაში და გაიყიდოს მაღაზიაში რა ცხადი მიგვიდა. შეგაგიდე, შენი ნაკარია ზარა. დაიწყო ეწოდებული ბარტერული გაცვლები, ანუ ნატურალური გაცვლა. შემდეგ ფული წარმოებელი კლავ რჩებოდა რუსეთი რუბლის წარმოებლად დიდხანს დაშორდა ფიზიკური ფული და ანგარიშებზე არსებული ფული ერთმანეთს საწარმოების კავშირები ჩაიხსნა და აი პირველი ეტაპი წარმოიშვა საკუთრებასთან ერთად ვინ როგორ შეძლებდა ამ საკუთრების განაწილებაში მონაწილეობას გამზანდები დამსაწარმოთა ხელმძღვანელები თქვენ წარმოადგენთ ამ საწარმოებს როგორც იურიდიული პირის ასე ვთქვათ პირველი ნომრები ანუ მენეჯერები რომლებიც ჯერჯერობით დაქირავებული ბრძანდებით დანიშნული ბრძანდებით სახელმწიფოს მიერ მაგრამ ხვალიდან და ზეგიდან გადავალთ ახალ საკონტრაქტო სისტემაზე თვითონ აზრობრივად დოკუმენტურად ქაღალდზე მოვლენები წინ უსწრებდა ვიდრე ეკონომიკა ეკონომიკა ჩამორჩებოდა ამ პროცესს იმიტომ იყო ქაოსური იყო შეერაღებული ადამიანები, რომლებიც თვითონ განაგებდნენ, თვითონ ქმნიდნენ კანონებს და ამის სახელმწიფოს არ ქონდა ის სახელმწიფოებრივი ინსტიტუტი, არ ყავდა ჯარი, არ ყავდა პოლიცია, არ ქონდა ბიუჯეტი და ეს იყო ნახევრად აი ესეთი ბრძოლა იმისათვის, რომ შექმნილიყო სახელმწიფოს დასაყრდენი, სამართლებრივი და მათ შორის პირველი რიგში ეკონომიკური ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ადამიანის უნდა კონდეს ნიშანი რომ მივიდეს და ეს იყიდოს და უშოთ პური ხო? აი ეს ნაღდი ფულის ნიშნები მომწოდებელი იყო ისევ რუსეთი. რუსეთი დამხლებულობით რუბლის ზონიდან ჩვენ არ ვიყავით გასული. და 1992 წელს ესე იგი ფულის ნიშნების მოწოდება რუსეთმა შეწყვიტა. და შენს გუნებრივია სახელმწიფომ შეწყვიტა ფულის ნიშნების გაცემა, შეიქმნა საერთოდ კოლაფსური სიტუაცია. საკითხი ჩვენში ფულის ნიშნების მოწოდების შესახებ უნდა გაგამწყდარიყო ორ სამდროში. მერე თქვათ რაღაცნაირად დაგვინდა ეს პროცესი. რა მოხდა? არის გადაწყვეტილება ის შეხება რომ საერთოდ არ გამოიგზავნოს ფულის ნიშნები და რა უნდა გავაკეთოთ ასეთ მიტარებაში თუ არის კიდევ პერსპექტივა იმისა რომ ამ ფულის ნიშნებს იმ რაოდენობის რაოდენობისაც თქვენ დაასახელეთ რეპუბლიკა მიიღეს. მესამე იყო დელეგაცია, მაშინ იყო ვიცე-პრემიერი გოცირიძე, მეც ვიყავი ამ დელეგაციაში, როდესაც ჩვენ ჩავედით მოსკოვში, შეხვდით მაშინდელი ვიცე-პრემიერ შოხინს და მქონდა ამ ფულთან დაკავშირებით, რომ ფულის მასა მოეწოდებინა, რომ ეს კოლაფსი თავიდან აგვეშორებინა. და იყო ასეთი პატარა მინიშნება, რომ უფროსები თუ არ მოაწერენ ხელს იგულისხმებოდა ელცინი და შევარდნაძე ჩვენ ვერ გადავწყვეთ ამ საკითხს აი ასეთი პირობით დავბრუნდით ჩვენ უკან და იმისათვის რომ ეს კოლაფსი თავიდან აგვეშორებინა ამიტომ გამოვიდა სუროგატი ანუ გამოვიდა ქაღალდი რომელსაც ითქვა რომ აი ეს ქაღალდი არის ვითომ რუბლი ანუ იმ 93 წლის მარტში გამოსული კუპონი, იმიტომ ქვია კუპონი და არ ქვია რაღაცა სახელი და უშუალოდ ან მარჩილი ან თეთრი და ასე შემდეგ, რომ ეს იყო კუპონი, რომელიც იყო შემნაცვლებელი იმ რუბლის, მაგრამ ფიზიკურ მიმოქცევაში. რაც შეეხებოდა ანგარიშებს, საწარმოების ანგარიშებს და ასე შემდეგ, იქ რუბლი რჩებოდა ბუღალტერიაში ანგარიშებს. მაგრამ უკვე 93 წლის ზაფხულში ის ანგარიშების დაიბლოკა, შეწყდა ეს საბანკო ურთიერთობები და გადარიცხვები
და კუპონი გახდა ერთადერთი საგადამხდელო საშუალება, ანუ კუპონი იქცა ფულად. რეალურ ფულად თავისი დატვირთვით, არა მარტო ფიზიკურად, არამედ ანგარიშებზე მყოფი რუბლიც გადაყვანილი იქნა კუპონში და დაერქვა მას კუპონი, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი დანაკარგი იყო საწარმოებისათვის, მოსახლეობისათვის, ეკონომიკასათვის. ყველა იმედი თუ სურვილი, რომელიც ახალი წლის მოსვლასთან ერთად გვევადება, ბუნებრივია, არ იქნება სრულყოფილი თუ რესპუბლიკაში პოლიტიკური და ეკონომიკური ვითარება ახმავლობის გზით არ წავიდა. მოქცევაში შემოვიდა ეროვნული ვალუტა ლარი. გასული წელი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ისტორიაში შევიდა როგორც პრივატიზების წელი. ახლა რომ მოყვართ, აი ახლა ყველაფერს ეშველება ინფლაციასაც და ლარის გამყარდება, ხომ მულტისავალუტო რეჟიმი იყოს და ყველა ვალუტა მოდით მოძრაობდეს თავისუფლად. აი ეს თავისუფლად მოძრაობა იყო იმ პერიოდში. გინდ კუპონი გამოიყენე, გინდ რუსული მონეტი, გინდ დოლარი, ევრო მაშინ არ იყო, რაც გინდა გამოიყენე. არავინ არაფერს არ გიშლი და ოღონ კუპონებში ინფლაცია იყო 1000 და 2 და 3000%, მაგრამ თუ ქონდა დოლარი, დოლარში ინფლაცია. აბსოლუტურად არაფერი არ იყო. შეიძლება ვთქვათ, რომ საავალუტო ფონდმა შექმნა ქართული დამოუკიდებელი ვალუტა და დაახლოებით 9 თვის განმავლობაში იმდენად მყარი იყო, რომ 1 დოლარი იყო 1.3 მილიონი კუპონი. და შემდეგ უკვე მოხდა დენომინაცია 6 ნული ჩამოცილდა და რეალურად მე მივიღეთ ლარი, როდესაც 1 დოლარი იყო 1.3 ლარი. მსოფლიო ბანკის პრეზიდენტის ვიზიტმა საბოლოო დაადასტურა, რომ საქართველოს მორიგ კრედიტს მიიღებს. როგორც ცნობილია, ფონდის მიერ გამოყოფილი 46 მილიონიანი ტრანში ძირითადად ლარის კურსის შენარჩუნებას უნდა მოხმარდეს. აი აქედან დაწყებული პირველი ბიუჯეტი საქართველოში იყო ძალიან მწირი და სადღაც ეს იყო 400-500 მილიონი ლარის ფარგლებში. ეს ბიუჯეტი თელი თავისი ხარჯებით, ჯანდაცვა, თავდაცვა, პოლიცია, სოციალური მხარე, პენსიები და ასე შემდეგ, იყო იმაზე დაახლოებით, სადღაც ახლა რომ არ შევწდე, 4-ჯერ ნაკლები, ვიდრე დღეს საქართველოში მხოლოდ პენსიების ბიუჯეტია. არა და დღევანდელი საპენსიო ბიუჯეტი რა არის. ზუგდიდის რაიონში განსახლებულ 59000 ლტოლვილს თვეობით უგვიანდებოდა 7 ლარის დახმარება, ერთ-ერთი შემოწმებისას გაერკვა, რომ გადმორიცხული 500000 ლარი საერთოდ გაქრა. მთელი შევარნაძის პერიოდი, უკვე 1996 წლიდან მოყოლებული ვარდების რევოლუციამდე, 8 წლის ბიუჯეტი 2003 წლამდე, საშუალო წელწადში იყო სადღაც 800 მილიონი ლარი. თანაც მაშინ იყო ასეთი ცნება სეკვესტრისა. ეს ბიუჯეტის ვერ სრულდებოდა. დაიგეგმებოდა დაახლოებით 900 მილიონი, შემდეგ 800 იყო. ისინი დაუყოვნებლივ ითხოვდნენ რაიონის ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრას მიუღებელ პენსიებსა და სოციალურ დახმარებას, რომლებიც 8 თვე არ გაცემულა. ეს სიტუაცია როცა რა და დღესვე გაგეთებოდა გადმორიცხვა მასთან, სიტუაცია ისედაც ისეა, მაგრამ აი ასე გადაკეთვასთან დაკავშირებით ვამბობ. ამიტომ ამ გადმორიცხვაზე მუშაობა ახლა მიმდინარეობს და ამ დღეებში რაღაცა გადმორიცხვა ისიდან იქნება რა. 8 წლის ბიუჯეტი, რაც შევარდნაძის დროს იყო ლარის მიღებიდან შევარდნაძის ასე ვთქვათ პრეზიდენტობამდე, სანამ ის არ გადადგებოდა, იყო დაახლოებით 7 მილიარდი ლარი. ციფრების მიხედვით არანაირი განსხვავება 1998-ისა და 99 წლის ბიუჯეტებს შორის არ არის. სწორედ ერთი წლის წინ მთავრობის ასეთივე გაფართოებულ სხდომას მინისტრთა გადადგომა მოხდა. ეს მოვლენა კარგად დადგმულ შოუთ შეფასდა, სავარძლების ხვებმა დაიკავეს. თუმცა ამის შედეგად სოციალური ცხოვრების დონის ცვლილებას ჩინოვნიკთა გარდა ვერავინ გრძნობს. ამ ბიუჯეტის ძირითადი წყარო იყო უცხოური დახმარებები, უცხოური გრანტები. და როდესაც შემოდიოდა საქართველოში მაგალითად ამერიკის მიერ ნაჩუქარი ხორბალი დაახლოებით აი 30000 ტონა, რომელსაც შემდეგ კანადიდან ყიდულობდით, ბიუჯეტში ამ ტიპის შემოსავალიც აისახებოდა მაშინდელი კლასიფიკაციით. აი შემოსავლები ამერიკული ხორბალი, ამდენი და ამდენი, აი ნატო, რასაც ნატოთ მოგცემდნენ. თვის ბოლომდე 4 დღე რჩება. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის მონაცემებით ივნისის თვეც გაირღვევა. 6 თვის მაჩვენებლებით კი გარღვევა დღეისათვის უკვე 125 მილიონი ლარია. ასე რომ ბიუჯეტის კორექტირება გარდაუვალია. სავალუტო ფონდი ხარჯვითი ნაწილის შემცირებას 113 მილიონი ფიქოს. ექსპერტები კი წლის ბოლომდე 250 მილიონიან დეფიციტს ვარაუდობენ. ბიუჯეტის შემოსავლები, ასე ამდენი გასავლები, ხარ წარმოამბობდით, გასავლები. ამდენი
და დეფიციტი ამდენი. დეფიციტი დაფინანსების წყაროები, რაღაცა ცოტა პრივატიზაცია, მეერე გრანტები და საჩუქრები, ნატურალურად თუ ვინმე რაღაცას მოგცემდა ეს ამერიკული ხორბალი და ასე შემდეგ. აი ეს იყო ბიუჯეტი. კორუფცია. ეხლა გინდ გეწყინოთ, გინდ არა. ენერგეტიკა შეჭამა კორუფციამ. და მე არ ვიცი ახლა ვინ რამდენი რა დოზის მონაწილეობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხა რიგითი ხალხი ამაში არ ურევია. რა თქმა უნდა, ტოტალური კორუფცია. რა იყო მაშინ ბიუჯეტი, მაგრამ ამ ბიუჯეტის უდიდეს ნაწილს ძარცვავდა შევარნაძესთან ასე ვთქვათ დაკავშირებული კლანი. მე მგონი ნომერ პირველი მტერი ჩვენი კორუფცია კი არ არის. ინტელექტუალური სიყრუეა მწვავე ფორმა. მინისტრები სხვადასხვა დანდობის პირები, კრიმინალური ასე ვთქვათ ავტორიტეტები ყველა ერთის ხი პირდაპირ ბიუჯეტიდან მიდიოდა ეს მწირი ფული და მეორეს ხი ფულასაკეთო პოლიტიკა, რომელსაც შევარნაძე აწარმოებდა კატასტროფული ფულასაკეთო პოლიტიკა, ეროვნული ბანკიდან გაიცემოდა სესხები. ეს ამ სესხებიდან შემდეგ ერთი წლის თავზე ამ ჰიპერინფლაციის გამო დოლარში გადაყვანილი მისი 2.3%-ით შეგეძლო მთელი სესხი დაგეფარა და დანარჩენი ეს ნაღები გაგეტანა უცხოეთში. მაგრამ უცხოეთში გადანა ხდებოდა რუსეთის გზით. მერე საბოლოოდ რუსეთიდან გადარიცხული ფულია დაახლოებით 160 მილიონი დოლარი საქართველოს დაედო საგარეო ვალად. შეხამება, შერწმა, ჯერთი ფორმების მოძებნა, მეთოდების, მეთოდოლოგიის შემუშავება, როგორ ვებრძოლოთ კორუფციას, როგორ გავათავისუფლოთ საქართველოს ამ სენისაგან. ერთის მხრივ მონეტარული არხებით ხდებოდა ძარცვა ქვეყნის და ტოტალური კორუფცია და მეორე მხრივ ხდებოდა საბიუჯეტო არხებით. რაღაცას დაგეგმავდნენ ბიუჯეტში, ეს ვერ სრულდებოდა, მაგრამ იყო ეგრეთ წოდებული დაცული მუხლები. რა არის დაცული მუხლები? ხელფასები და პენსიები. რაღაცა ვერ შესრულდებოდა, ჩამოაჭრიდნენ, მაგრამ პენსიას ხომ არ ჩამოაჭრი. და 14 ლარი პენსია, ჯერ 7 ლარი იყო შევარნაძის დროს. და ავადუ კარგად ის ვაგლახით ამას ისტუმრებდნენ, როგორ დაგვიანებით. როგორც კი პენსია გახდა 14 ლარი, ანუ 10 დოლარის ეკვივალენტი, გაჩნდა ახალი ცნება. საპენსიო და სახელფასო დავალიანებები. ქუთაისში ერთი კვირის წინ პენსიონერებმა ორჯერ გადაკეტეს ქალაქის ქუჩები. 37000 პენსიონერს 4 თვის პენსია აქვს მისაღები, დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობით. დაუბნებიან მოვა და არაფერი არ მოდის. მაგალითად დღეს ოდესაც 20%-ია საბიუჯეტო შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყარო, საშემოსავლო გადასახადი. მაშინ 25% იყო თორასტების საშემოსავლო გადასახადი, შემდეგ არსებობდა საპენსიო ფონდის გადასახადი ცალკე, ჯანდაცვის ფონდის გადასახადი ცალკე, ეკოლოგიის ფონდის, საგზაო ფონდის. საპარლამენტო არჩევნებამდე გზებსაც და მოსახლეობის ჯიბეებსაც მართველმა პარტიამ საკერებელი დაადო. სამაგიეროდ გაირღვა ბიუჯეტი. ახალი საუკუნე ძველი საშინაო და საგარეო ვალებით. 96, 17, 18 წელი ლარი იყო სტაბილური, ოღონდ 98 წლის ბოლოს უკვე შემდგომაზე დაიწყო ფინანსური კრიზისი, რუსეთის ფინანსური კრიზისი, რომელმაც შემდეგ აღმოსავლეთ აზიიდან რაღაც მოდიოდა ეს კრიზისი და ფაქტობრივად აი ამ პერიოდში მოხდა ლარის მკვეთრი დევალვაცია, ამ ჩვენი რეზერვების უდიდესი ნაწილი იყო ინტერვენციებით გამოყენებული და ამოიწურა, ლარი გაუფასურდა და გაუფასურებული ლარით შედგენილი ბიუჯეტი უკვე მყარ ვალუტაში გადაყვანილი, მისი მსხვერპლობა დონარიანობა თუ გვექნება მხედველობაში, ინფლაციის გათვალისწინებით უკვე იმაზე პატარა ნაკლები იყო, ვიდრე 1996 წელს. ხელფასები არ მოიმატებს, და ეს ბიუჯეტის პროექტშიც წერია, რომ ეს 15%-იანი ზრდა არ იქნება. რაც შეეხება მუნიციპალურ ბიუჯეტებს, ავტონომია ეს იყო ასთან აბაშიძის საფაშო. ბიუჯეტში აჭარა ფულს არ რიცხავდა. ასან აბაშიძეს ჰქონდა საზღვაო ბანკი, მისი კომერციული პირადი ბანკი და გადასახადები ნასვლად ხაზინისა, რომ შესულიყო და ჩვეულებრივად ყოფილიყო აკუმულირებული ბიუჯეტში და ხაზინის არხებით ყოფილიყო გაწეული საკუთარ კომერციულ ბანკში, რიცხავდა აჭარის ტერიტორიაზე განლაგებული ეს ობიექტები, მათ შორის ფიზიკური თუ იურიდიული პირები ამ ფულს, და ეს იყო პირადი ასე ვთქვათ ხაზინა ასლან აბაშიძის. ვაპირებ ვინმე ეს მოვიდნენ ეს ახლა ვინმე და ვიღაცას ჩვენ გამზადებულზე დავშვათ ვიღაცა.
და აი აქ მისი ეკონომიკური მდგომარეობა, ფინანსური ეკონომიკური მდგომარეობა გამოჯობესებია. ბიუჯეტს რა თქმა უნდა, ბიუჯეტს ანგრევდა შევარდნაძის დროს კონტრაბანდა. ერთერთის ბაზრობა ეს იყო რაღაც კატასტროფული მოვლენა. ლეგალური გზით თუ კი შემოიტანდი ან სიგარეტს, ან საწვავს, ან ხორბალს და უშოთ სხვა ბოთიდან ან სხვა არხებიდან, აქედან შემოედინებოდა ყველაფერი, რაც გინდა. საწვავი, შაქარი, სიგარეტი, მთელი რუსეთის ასე ვთქვათ, საქონელი არავინ არაფერს არიხდიდა და ეს იყო ძალიან დიდი ასე კრიმინალური ანკლავი ოსურ და ქართული კრიმინალების და რუსეთის სამხედროების მონაწილეობით, ქართული მაღალჩინოვნების მფარველობით, რომელიც ანგრევდა საქართველოს ეკონომიკას და საბიუჯეტო შემოსავლები ფაქტობრივად იყო მიზერული და ისე ვიმეორებ, აი გრანტებისა და უცხოური დახმარების იმედზევი ყავი. ნახევარზე მეტია გორის ტერმინალში ათობით ავტომანქანას. ამაზე ბევრად მეტი კი საქართველოს ჩრდილოეთ საზღვართან არის გაჩერებული. რუსეთის სასაზღვრო ჯარი საქართველოზე ტრანზიტით გამავალ სპირტმზიდებს თავის ტერიტორიაზე აღარ უწევს. ვინაიდან არისო ბიუჯეტის გამჭვირვალობა? ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში გადასახადები რეალურად არ შემოდიოდა და იყო ასე თქვა ელიტა გათავისუფლებული გადასახადებისგან და კორუფცია ჭამდა ამ ბიუჯეტს და არც არისო ინტერესი. და შემდეგ უკვე ნელ-ნელა მიხვდა საზოგადოებაც, გავიზარდეთ ჩვენ, მედია გაჩნდა თავისუფალი. ჩვენ კადრების დარგში ვიწყებთ სისტემის ტოტალურ გაწმენდას. ვერც ერთი ადამიანი, ვერც ბიძაშვილობით, ვერც მამიდაშვილობით, ვერც ფულით და ვერც დიდი კაცის ნათესაობით სისტემაში ვეღარ დარჩება. იქაც უკვე შევარდნაძის პერიოდის ბოლო პერიოდში ბიუჯეტის მეთოდოლოგიური მოწესრიგების საკითხები დაიწყო, ხო, ბუნებრივია, ამ კორუფციას არ უშველა. ვარდების რევოლუციის შემდეგ უკვე დაიწყო სისტემური სრულყოფა ბიუჯეტისა და შემდეგ ნელ-ნელა ახლაც გაგრძელდა და რა თქმა უნდა მთელს ამ ჩვენს ასე ვთქვათ ეკონომიკურ ცოდნაში ლომის წილი მიუძღვის ავტო ფონდს. არ დავმალავო, ნაციონალური მოძრაობის მიზანი არის ნაციონალურ პატრიოტულ ძალებთან ერთად საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლა. ყველა მცირე ბიზნესის წარმომადგენელს გვეტყვით, რომ მათ აღარ აქვს გადასახდელი ის ვალები, რომელიც უგროვდებათ ამ წლებში სახელმწიფოს მიმართ და ჩვენ ასევე გამოვაცხადებთ, რომ ორი წლით მცირე ბიზნესი მთლიანად თავისუფლდება გადასახადებისგან. ვარდების რევოლუციიდან მოყოლებული უკვე იწყება ძალიან დიდი რეფორმები, საგადასახადო რეფორმა, სოფლიოში ცნობილი აი ეს მოვლენა, როდესაც 25-26 გადასახადი ჩამოვიდა 5 გადასახადამდე, შეიცვალა საგადასახადო განაკვეთები და მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი. პარლამენტში ვიყავი საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე და მე ბიუჯეტი და ჩვენი საგადასახადო ტვირთი ტრიბუნაზე ავწონე სასწორით. თუ გახსოვთ პატარა სიურპრიზით. ყურადღება კოლეგებო, სიურპრიზი. თუ გახსოვთ, ეს საგადასახადო კოდექსი ნიშნულად შემსუბუქდა და შემცირდა ზუსტად 24 ჯერ. ნაცვლა 12 კილოგრამისა შენიშნები დარჩა მხოლოდ 0.5 კილოგრამი. ანუ მთელ მსოფლიოს გაუგზავნეთ მესიჯი, რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც საგადასახადო ტვირთი არის მინიმალური. შემოდის მეტი შემოსავალი, დავწიოთ გადასახადები. შემდეგ უკვე დაიწყო ბენდუქის რეფორმები, ცნობილი დერეგულირება, ნებართვებისა და ლიცენზიების გაუქმება, მასობრივი პრივატიზაცია. საქართველოს ბიუჯეტი 5-ჯერ გაიზარდა და ეს არ არის რაღაც ზღაპრები, ეს არის რეალური ციფრები. შემდეგ ეროვნულ ბანკში როდესაც გადავედი, ჩემ თავზე ვიწმიე, რას ნიშნავს უზარმაზარი იმ დროისათვის ვალუტის შემოდინება. ამას ჰოლანდიური სინდრომი ქვია. მოდის, მოედინება ვალუტა და ისე მყარდება ეროვნული ვალუტა, რომ უკვე პარლამენტში ჩემ გადადგომას ითხოვდნენ. თქმა უნდა, ჩვენ ვემზადებოდით ყველაფერ ამისთვის. რა თქმა უნდა, ავაშენეთ ალტერნატიული ხაზები სომხეთთან, გავაკეთეთ გასადენი აზერბაიჯანთან, აღვადგინეთ მოწოდების შესაძლო ვარიანტები ირანთან. ამ შემოსავლის თავარი წყარო მაშინაც იყო და ეხლაც არის გადასახადები, სადღაც 75-80% რაც ბიუჯეტში ფულია მოდიოდა გადასახადებს და ბიუჯეტი ცვლილება უწევდათ, იმიტომ რომ თქვა წლის განმავლობისთვის დაიგეგმა სიტყვაზე 2007 წლისთვის, რომ იქნებოდა 6%-იანი ეკონომიკური ზრდა. მერე გამოვიდა რომ 11% იყო. რადგან 11% იყო, ამ ბიუჯეტში უფრო მეტი ფული გააჩინა და წლის განმავლობაში ამ რამოდენიმეჯერ
მოუწიათ შესვლა. ეს ხალხი არ იხდიდა უწინაც გადასახადებს, მაგრამ ხალხი მოდიოდა ინსპექტორები და ასე თქვა ართმევდა ფულს. აი სწორედ ეს რომ მოუხსნათ ამის დაშვით, ესეს რომ არ დაუშვათ კიდევაც. აი ეს იყო მთელი ამის მიზანი. რეალურად სახელმწიფოში ამ კატეგორიიდან ეს წელწად შევიდა 35000 ლარი, 35 მილიონი აქვს გადახდილი ჩიბეში. რუსეთთან ომის დაწყებამდე 2008 წელს რაღაც ჭარბი ფულიც კი იყო, ანუ ბიუჯეტში იმას მეტ ფულ შევდა, ვიდრე ჭირდებოდა, თქვა განიხილებოდა ისეთი იდეები, როგორც არის რაღაც ფონდები ხო არ შევქნათ, როგორც თქვა აქ თქვა აზერბაიჯანს, რუსეთს აქვს, სხვადასხვა ქვეყნებს აქვს, რომ მომავალი განვითარების ფონდი და ესეთი. საქართველოს პრეზიდენტი პირველ საშუალო სკოლასთან ბაღის გახსნას დაესწრო იმედის ბაღის საქველმოქმედო ფონდის პრეზიდენტის ბადრი პატარკაციშვილის თაოსნობით გაშენდა. საქართველოს პრეზიდენტი მიესალმა ქველმოქმედის ამ წამოწყებას და მოუწოდა სხვა ბიზნესმენებსაც, რომ ამ მაგალითს მიპატრონ. რაც არის ამოღებული მათ მიერ შეძეილი მანქანები, ეს არის აბაშიძის ფონდის მანქანები, დიანა აბაშიძის ფონდის მანქანები. აგერ ამას გავყიდით აუქციონიდან და მთელი ფული უნდა გადაეცეთ აქ საშუალო სკოლებს, საბავშვო ბაღებს. ესე იგი იმათ, ვინც ყველაზე მეტად, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება. ყველაფერი მე მინდა უთხრა ფულიან ადამიანებს საქართველოს, ნუ შეგეშინებათ ამ მანქანების შეცყიდვის. ამ ხაზის განმავლობაში ლარი იყო სტაბილური. ლარი იყო, მე როცა ვიყავი რომელ ბანკის პრეზიდენტი 1.4-1.53 იყო და ყველაზე ცუდი იყო 1.65, რაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ დატოვა. ჩვენ ვიწყებთ დიდის სამეგრელოს დიდი გზის შენებლობას, აი აპრილის დასაწყისში. უნდა დაგვეწყო 1 აპრილს, მაგრამ მე არ მინდოდა რომ ეს ტყუილად დარჩენილიყო, ამიტომ გადავიტანეთ 2 აპრილს ეს ღონისძიება. წელს და მომავალ წელს საქართველოს გაკეთდება უფრო მეტი ბევრად, ვიდრე ბოლო 15 წლის განმავლობაში ერთად აღებული. 4-ჯერ 5-ჯერ უფრო მეტი. ამ ბიუჯეტით გაკეთდა ფაქტობრივად ყველაფერი, დაიწყო გზების მშენებლობა, პენსიების მომატება და ყველა ის რეფორმა, რომელსაც აი ესეთი წირი ბიუჯეტის შედეგად მაშინ ვიწყებდით. იუსტიციის სახლით და ახალი ხუთსართულიანი პოლიციის შენობაც გერმანელმა არქიტექტორმა დააპროექტა და ის სვანეთის ერთიან არქიტექტურულ სტილში ჯდება. სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა რუსეთთან ომის შემდეგ 2008-2009 წლებში. მოუწია საქართველოს ძალიან დიდი დახმარება აიღო, რამოდენიმე წელიწადში 4 მილიარდი დოლარი მიიღო. საქართველო ბიზნესის კეთების რეიტინგში, ესე იგი ბიზნესის შესაძლებლობების რეიტინგში სოფლიოში, სოფლიოს თითქმის 200 ქვეყანაში გადმოვიდა მე-11 ადგილზე. 2023-24 წლიდან რადიკალურად შევცირდა კორუფცია და საქართველოს ხდებოდა სოფლიოში ამხრივ საუკეთესო რეფორმატორ ქვეყნებში და ასე შემდეგ და რაც არის ასევე საერთაშორისო გამჭვალობის ინდექსი, კორუფციის ახმის ინდექსი, სოფლიოში ყველაზე გავრცელებული ინდექსი კორუფციის, იქაც წრაფად დავწინაურდით, სადღაც პირველ 60 ქვეყანაში გადმოვედით, როცა 100 ქვემოთ ვიყავით. ბატონო ვიშა, თხოვ თუ არა ბიზნესმენებს სახელმწიფო ბიუჯეტში დამატებით თანხები შეიტანონ? ბიზნესმენებს მე ერთი რაღაცა მინდა უთხრა, რომ ნამდვილ ბიზნესს თავისუფალ კონკურენციას ჩვენ მივესალმებით, ყველა უნდა დადგეს თანამედროვე მდგომარეობაში, მაგრამ ერთი ნამ სრულიად ნათელია. დადგა ჩვენ არ მოვითმენთ იმას, რომ ვიღაც სახელმწიფოს ხარჯზე გამდიდეს და ხალხის ხარჯზე გამდიდეს. ფული, რომელიც ამოღებულია და მიღებულია ხალხის ხარჯზე და სახელმწიფოს ხარჯზე, ახლა უნდა დახარჯდეს ხალხის სასარგებლოდ და უნდა დახარჯონ მათ ეს ფული, რაც სახელმწიფოსგან ამოიღეს, ისევ სახელმწიფოზე. ეგრეთ წოდებული მექრთამეობა, თითქმის გაქრა, ანუ ესეთი პოლიციაზე გადასახადს გადამხდელზე და ხელში ფულის მიცემა, მაგრამ დარჩა უფრო მაღალი დონის კორუფცია, რასაც ხშირად ელიტურ კორუფციას უწოდებენ და ეს კორუფცია, ესე იგი, არ არის აუცილებელი, გამოიხატებოდეს თქვათ მექთამეობაში, ესე თქვათ ნეპოტიზმის შენიანების დანიშვნა მაღალ თანამდებობებზე, თუნდაც დაბალ თანამდებობებზე სახელმწიფო სტრუქტურაში, რაც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმა დღესაც საქართველოში კორუფციის. ადამიანის სახლი, რომელსაც კორუფციაში შეუბრალი და რომელიც ამ დღეებში გადმოფორმდა სახელმწიფოზე, ბევრი თუ არც ისე ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვეტ, რომ გადავწვით ამ ხალხს. ეს არის ხო მოლაშვილის ხალხი ეს არის ის სახლი, რომელიც კონტროლის პალატის თავმჯდომარემ ყოფილმა გადმოაფორმა სახელმწიფოს. სამწუხარო ის არის, რომ ამ ფაქტებს ალბათ გარკვეულწილად იმანაც შეუწყო ხელი, რომ
აი რადგან შემოსავალი არ ყოფნიდათ ლეგალური შემოსავალი ბიუჯეტში და რაღაცის გაკეთება იყო საჭირო, ეძებდნენ ესეთ გზებს, ხო, მაგალითად ქუთაისში აშენებული პარლამენტის ხარჯები, საიდან მოდიოდეს თანხა და რაღაცა, მე აღმოჩნდა რომ ბუნდოვანი იყო. არ ხდება არაფერი უფასოდ. ამ უფასობას მე მოყვება ძალადობა და რეპრესიები, დაპირებას, იმიტომ რომ როცა ვიღაცა მოდის უფასობის ლოზუნგით, უფასობის მომცემი არავინ არ არის, იმიტომ რომ ზოგადად საუბრობს. ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ბიზნესი არ იყო თავისუფალი, იყო ბიზნესზე ზეწოლა და ეკაც იყო ხარკის შეწერა ასე თქვა და საარჩევნო ყოლაბაში ფულის მოტანა, მაგრამ მასშტაბი სხვა არის, ხო? მაშინ იმ 9 წლის ბიუჯეტი 59 მილიარდი იყო და ამ 10 წლის ბიუჯეტი არის 130 მილიარდი და 9 წლის ბიუჯეტი 110 მილიარდი. პრეზიდენტი არის ვალდებული ისეთი პირობების შექმნას, ისეთი პირობები უნდა შექმნას, რომ ხალხს აქ სამსახური შეუნა თავისუფლად უნდა შეეძლოს. არავინ არ უნდა მიმართოს აქ პრეზიდენტს და აცხადოს და მით უმეტეს მე. გამარჯვებას ველი. ახალგაზრდების დასაქმებას ველი. ესერის მომატებას ველი, რაც ჩვენ გვიხარი. სიხარულს ველი და აი აღთოვანებულები ვარ. არაკლოს დალაგებას ველი. ყველაფერს კაცს ველი. ბიუჯეტი თავისთავად ასახავს იმ ასე ვქოთ პროგრამებს, რომლებიც ვქოთ დაპირების სახით იყო ან იმ შესაბამისი ვალდებულებების უკვე ჭყალებში, რაც ამ შემთხვევაში განსაზღვრო სხვადასხვა ჯგუფებთან მიმართებაში კონკრეტულმა ხელისუფალმა გასცა. პირველ მე მინდა ვკითხო ბატონ ხადურს ბიუჯეტის შესრულების კუთხით რა ვითარება გვაქვს? მოსახლეობის უსწორმასწორო გამარტივება გააკეთეთ. ბატონო პრემიერ-მინისტრო, დღეს დილის მდგომარეობით სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში შესრულება იყო 100.3%. როდესაც პირობითად ესე გავჭრით და 2012-დან დაიწყეთ საუბარს, ბიუჯეტირება ისეთი პროცესია, მარტო ესე არ გამოვა. ჩვენ რომ მოვიდეთ, მაშინ იყო ბიუჯეტი რამდენი? სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლები გადაჭარბდა 106 მილიონი ლარით და 2.305 მილიონი ლარი შეადგინა. ბიუჯეტი დაგმილი არის ეკონომიკის 3%-იანი ზრდის მაჩვენებელზე. ეკონომიკა ნომინალურ გამოხატულებაში 3 მილიარდ ლარზე მეტით გაიზრდება და 23.8 მილიარდ ლარს მიაღწევს. 2017 წელი კარგი ტენდენციებით დაიწყო. იანვრის ეკონომიკური ზრდა, რეალური ეკონომიკური ზრდა გახლდათ 5.2%. რა თქმა უნდა, ეს ბიუჯეტი არის ისეთი, რომელიც პასუხობს ჩვენს ძირითად გამოწვევებს, მაგრამ რა თქმა უნდა სიტუაცია ისეთი არ არის, რომ რაღაცის კომფორტის განცდა ქონდეს. არა. იგივე რო ავიღოთ 2019 წლიდან 2022 წლის უკვე ზოგა დაანონსებული ზოგა პროექტის ჩათვლით, ყოველთვის გვაქვს ბიუროკრატიულ ნაწილში ზდა, ბიუროკრატიული ზოგა აპარატის ზოგა ხარჯების ზდა. მიუხედავად იმისა, 2018 წელს ჩვენ ქვენდა ოპტიმიზაცია გამოცხადებული, არ ვამბობ 2016 და წინა პერიოდში ხამრების შემოწმება სხვადასხვა ტერმინოლოგიით და სხვადასხვა ანონსით და მაშინაც არ იყო ესე ვთქვათ ისეთი, რომ ბიუროკრატიული აპარატი ზოგა მნიშვნელოვნად შემცირებული. 2018-ში ჩვენ ნახეთ სამინისტროების გაუქმება, გაერთიანება, უწყებების გაუქმება, თუმცა ვერ ნახებთ ოპტიმიზაცია ამ მიმართულებით. რეალურად ოპტიმიზაციას იმ პერიოდში, ვთქვათ, ადგილი არც ქონია შეიძლება ჩაითვალოს და ხშირად ბიუჯეტირების პროცესში ბიუჯეტი იძლევა იმის საშუალებას, რომ გარკვეულწილად რაღაცა ტიპის ხარჯები ერთი შეხედვით, ვთქვათ, მიიჩქონოს პირობითად საშტატო, ასე ვთქვათ, ნაწილი ბიუროკრატიული აპარატის, რაც შეადგენს, შეიძლება ჩავანაცვლოთ, რომელსაც სხვა ფონდიდან გავცემთ, იგივე შეხედულებით აყვანილი, ვთქვათ, ადამიანების და შესაბამისად აი ამ манипуляციების და ამის გზით თითქოს შთაბეჭდილი და იქნებოდა, რომ რეალურად ესე ვთქვათ ბიუროკრატიულ ნაწილს, ბიუროკრატიული ხარჯების ვთქვათ ნაწილს ვამცირებდით. 2020 წლის ბიუჯეტი არის სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობით გამსჭვალული. ჩვენ წელს უპრეცედენტოდ მაღალი 16 მილიარდიანი ბიუჯეტი გვექნება. 2021 წელს ბიუჯეტმა შეადგინა დაახლოებით 19.5, ესე ვთქვათ, მილიარდი ლარი. Ну, ერთი შეხედვით ძალიან მსხვილი და ესე ვთქვათ დიდი ციფრი ჩანს. 19.5 მილიარდიდან ჩვენ ვალის მომსახურებაში პრაქტიკულად გავუშვით 2 მილიარდ ნახევარი, ესე ვთქვათ, ლარი. Ну, აქედან 2.454 მილიონი საგარეო ვალი, დანარჩენი იყო შიდა ვალის, ესე ვთქვათ, მომსახურება. ბიუჯეტი ხო საზოგადოების კეთილდღეობისთვის დახარჯული თანხა იდეაში. მისთვის დარჩა ნაკლები, ეს რო გამოვაკოთ, დარჩა, ესე ვთქვათ, 17 მილიონი დაახლოებით. ამ გზაზე ბევრ მნიშვნელოვან წარმატებასაც მივახციეთ. სახელმწიფო რეკეტისგან გათავისუფლდა ბიზნესი. თავისუფალია მედია. განხორციელდა არაერთი უნიშნულოვანესი სოციალური პროგრამა. ურთულეს ეკონომიკურ გარემოში მოიპოვეთ
რეგიონალური ლიდერობა და მრავალი სხვა. ყველაზე მარტივია მაგალითი, ნათელი მაგალითი. ქართული ოცნების ამ 10 წლიან მმართველობის პერიოდში ახლა მე 10 ბიუჯეტს მიიღებენ. ეს ბიუჯეტი იქნება დაახლოებით 130 ჯამური ბიუჯეტი, დაახლოებით 130 მილიარდი ლარი. ანუ საშუალოდ წლიური ბიუჯეტი არის 13 მილიარდი ლარი ამ 10 წლის განმავლობაში. მხოლოდ გზებზე ამ 10 წლიდან დაიხარჯა 1 წლის ბიუჯეტი ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ 16 მილიარდი დაიხარჯება გზებზე, ხიდებზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი 10 წლიდან ერთი ბიუჯეტი ამოვარდნილია. და ამ 16 მილიარდი ეტყობა ჩვენს იმას გზებს. ბატონმა ბიძინამ გამოიხედა აქეთ ფოსფორების მთას შემოხედა და თქვა რომ ჩემი სოფლიდან ის მთა მოჩანს, მაგრამ იგი დამხარეო და გავაკეთეთ გზაო და სახელმწიფოს თორ გავაკეთეთ, მე გავაკეთებ ჩემი ჯიბიდანო და აა მართალია სახელმწიფოს დადგა ხელში და გაგიმარჯვეთ მე. საბიუჯეტო ასე ვთქვათ თლიან თანხებში საკმაოდ ჩამორჩება წმინდა ეკონომიკური საქმიანობით მისაღები თანხები, გადასახადებით მისაღები თანხები და სწორედ ამაზე ახდენს საბოლოო ჯამში სწორედ ეს საინვესტიციო ნაკადების კლება, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი არის საინვესტიციო ნაკადები, მით მეტი შესაძლებლობა იქნება საგადასახადო გზით. ეს არის ყველაზე სწორი გზა, რითაც უნდა ივსებოდეს ბიუჯეტი. 2022 წლის ბოლოს მთავრობის ძალის ზღრული მოცულობა ფინანსში და პროდუქტთან მიმართებაში იქნება 51.1%. წინა ვერსიაში ჩვენ გვქონდა 52%-ზე მეტი, 52.2% იყო. მოგვიხსენებათ, რომ ეს ცვლილებაც არის გამოწვეული ლარის კურსის კორექტირებით, უბრალოდ რო უცხო ვალუტასთან დაკავშირებით, ლარის კურსის კორექტირებამ გამოიწვია. ეკონომიკაზე წნეხს წარმოადგენს ასევე არასაკვირველია ის ვალები, რომლებიც ავიღეთ. მე როდესაც საუბრობ 2019 წელზე, როდესაც 13.3 მილიარდია საუბარი, შემოსავლები, განსაკუთრებით ჯანსაღი შემოსავლები საგადასახადო ნაწილი და შეადგენდა 9 მილიარდის ზოგად ფარგლებში იყო. ანუ დანარჩენი, ესე ვთქვათ, ჩვენ ვალდებულებებით, ასე ვთქვათ, ნუ 10-ზე მეტი იყო, სხვა ასე ვთქვათ, შემოსავლებიც რო დაამატო. იგივე 2020 წლის ბიუჯეტი რო ავიღოთ, კრიზისული ასე ვთქვათ ბიუჯეტი, ამ შემთხვევაში დაახლოებით 6 მილიარდი სწორედ იყო ბიუჯეტის აი ხარჯვითი ნაწილი დაფინანსებული სწორედ ასე ვთქვათ ვალით. ხარჯები ეზდება მთელ რიგ სამინისტროებს, უწყებებს, ხარჯულ სუბიექტებს და დაგეგმილი არის, თქვენ მოგეხსენებათ, უკვე მეორე ვერსიაშიც იყო და აქაც ეს განმოვიდა 10%-იანი ზრდა, ეს არის სახელფასო ნაწილში, იქ სადაც საჯარო სამსახურები გვაქვს და საჯარო სამსახურებში დასაქმებულებს თან გვაქვს საქმე. ამას ემატება თქვენ წინა საარჩევნოთ манипуляციები ბიუჯეტიდან და განსაკუთრებით ლარის კურსით. მაგალითად ყოველი არჩევნების წინ ლარს ამყარებდნენ ინტერვენციებით. აი ახლა ამბობენ რა ამყარებს ლარს, კი რაღაც ობიექტური რაღაცებს ამყარებს. მაგრამ ლარის დასუსტება დაიწყება ახლა ბიუჯეტი იქნება მისი ლარის გაუფასურების თავარი მიზეზი, ტრადიციული სენი, არა თანმიმდევრული ხარჯვა. ბიუჯეტი ყოველთვის კავშირში არის შესაბამის მონეტარული ზღვებთან მიმართებაში, ვალთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ეს მონეტარული ზღვები იგივე ვალთან მიმართებაში. ჩვენ რატო არის მძიმე? ბიუჯეტზე არ პირდაპირ, ბიუჯეტირების პროცესზე არის, სხვა რამისთვის კი არ ვიღებთ ამ ვალებს და ეს ვალი თავისთავად კორელაციაში არის მე მთლიანში და პროდუქტთან. ჩვენ 60%-იანი ზღვარი არ უნდა დაგვერღვია. მაგრამ ჩავთვალეთ, რომ პირობითად კრიზისულმა პერიოდმა გამოიწვია ეს. რამდენად მოხერხდება, იმიტომ რომ განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხებისა არის კონვერტირება ვალუტაში, არის ეს საგარეო ვალი და როგორც კი კურსი იცვლება კონვერტირებულ ვალუტებთან მიმართებაში, შენ ეს ვალის ზღვარი უფრო მძიმედ გვაწევა. ანუ პირობითად თუ 3 და 10 არის კურსი, შესაძლოა შენ კონდეს 20 მილიარდი ლარი, ასე ვთქვათ, ვალი ლარში გამოსახული. და როგორც კი კურსი ავა 2.50-მდე, შენ უსებ გიხდება ეს ვალი 23 მილიარდი, ანუ 24 მილიარდი და. ანუ ეს მოძრავი ზღვარი გვაწევა კიდე დამატებით და ამიტომ ჩვენ ვართ პრაქტიკულად ამ მონეტარულ დარღვეულ მონეტარულ ზღვრებს მიღმა, რასაკვირველია კრიზისულ პერიოდში ეს დასაშვებია, ოღონდ მეორე უკვე ბიუჯეტირების პროცესში. როცა გძელვადიანად იგივე 64 წლიანი ასე ვთქვათ პერიოდის ბიუჯეტის პროგნოზს წარმოადგენენ, რასაკვირველია უნდა იყოს წარმოადგენილი გეგმა თუ როგორ დავაბრუნებთ ამ ზღვრებთან მიმართებაში
საქართველოს თავრობამ დღეს ეს გეგმა წარმოადგინა, თუმცა ჩემთვის ეს არ არის დამაჯერებელი, რომ ჩვენ საგარეო ვალის ან კლიენტს ვთქვათ ვალთან მიმართებაში ამ ზღურებს ესე ვთქვათ 60%-იან ნიშნულს ჩამოვცდებით და დავაყენებთ მას იგივე პირობითად 57%-იან ნიშნულზე და სამიზნედ აქვთ აღებული რომ 51%-იანის ვთქვათ ნიშნულზე დაიყვანენ ამ ასე ვთქვათ ურთიერთ დამოკიდებულად მონეტარულ ზღვარსა და ვალებსა და კლიენტ შიდა პროდუქტს შორის. ეჭი ეყრება საქართველოს. საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საბიუჯეტო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მესამე მოსმენა. ხო ჩართო ქეჩის პრესტიჟი. საქართველო არის 30 წლიანი კრიზისის პერიოდში. საქართველო არის რუსეთთან 30 წლიანი ომის პერიოდში. საქართველო არის 30 წლიან პერიოდს თავის ხდება, საიდანაც ძალიან ცოტა ხანს ჰქონდა სტრატეგიული გეგმის შესახებ კანონი და ხდება დღეს მის 30 წლის თავს, ისე რომ მას არ გააჩნია კანონმდებლობა სტრატეგიული განვითარების შესახებ. დავიარეთ ძალიან მეორე ეტაპი, აი გამსახურდეს პერიოდიდან დღემდე, სადაც 1 დოლარი იყო და 1 ლარი პენსია თუ ხელფასი და დღეს სადღაც საშუალო ხელფასი 1000 ლარამდეა, მაგრამ მაინც ვარ ღატაკი ქვეყანა. ჩვენ ვართ ასეულს მიღმა ერთულ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტის ოდენობით. ჩვენი ბიუჯეტი მაინც არის ძალიან პატარა. შეგვიძლია ჰიპოთეტურად ვთქვათ, რომ ეს 30 წელი, საერთოდ კრიზისების პერიოდი, ეს არის გასაგიჟებელი საფუარი კორუფციისათვის. ახავს სადღაც 2800 წლიდან გავჩერდით ერთ დონეზე და დღესაც იყავთ დაახლოებით იგივე კულა გვაქვს რაც ქონდათ 15 წლის 14 წლის წინ. ანუ ადეკვატური არის თუ არა მილიონების ხარჯვა მანქანებზე? არა, არის რესურსი, მაგრამ სადაც ქუჩის რესურსი და აქედან გამომდინარე ბუნებრივია მათი რიტორიკის შავისო. კლიენტში და პროდუქტი, რომელიც მთავარი ინდიკატორი არის ეკონომიკური ზრდისა და ეკონომიკური ზრდას განსაზღვრავს. თუ კლიენტში და პროდუქტი გეზდება, ეკონომიკური ზრდა გაქვს მაღალი, კი ბატონო, მის ესე ვთქვათ შესაბამის პროპორციულად გაზარდეს ესე ვთქვათ ხელფასები. მაგრამ არ გაბერო ბიუროკრატიული ესე ვთქვათ დანახანჭები. ბიუჯეტი არის ქართული სინამდვილის სარკე. ჩაიხედავ და დაინახო მასში მახინჩხარებსაც, ლამაზ მხარესაც, მაგრამ სამწუხაროდ პოლიტიკა და სტაბილური ქვეყნის ინსტიტუტები არა ძლიერი, როგორც წესი ბიუჯეტი ხდება მართველი ელიტის ასე ვთქვათ სახრავი ობიექტი. ორკესტრირებულად მოახდინეთ მობილიზაცია ტრიბუნასთან. ორკესტრირებულად.